მოგესალმებით. იცით რა, ეხა შემოგიერთდი და არ შემილია არ თქვა. ყოველას პატივს ცემ, მე ამ თავრობას ძალიან მხარს უჭერ. Მაგრამ იცით, კულტურის სამინისტროში რატო ხდება ესეთი რაღაცა არ მესმის. აი ქეთი დოლიძეს სწორად გამიგეთ, არც ახლობელია, არც ნათესავია, არც ფულს მიხდის არავინ და მე ჩემ სუბიექტურ აზრს ვამბობ. შეიძლება რომ 50% ჩამოაჭრა ქალი, როდესაც 97 წელს აკეთებდა, როდესაც აქ არც წყალი იყო, რა დღეში ვიყავით ხო გახსოვს, უფასოდ ჩამოყავდა ხალხი. და უცბად ვიღაცამ მოინდომა, ესე იყო მენეჯერი და გახსნა ფესტივალი და ამხელა დაფინანსებებია. კი ბატონო, იმათაც კონდეთ, მაგრამ ნუ რა ვიცი, სწორია ეს მაკა? მე არ ვიცი, აი ხა ავნერვიულდი, სწორია ეს მომენტი? დიდი მადლობა. არა, დამასრულებინე თუ შეიძლება. მე ქალმა თავის სახლი ჩადო, ხო, არის ფანატიკოსი, კარგი გაგებით, ხო, ვინ რომელი დღევანდელი ფესტივალის მენეჯერი ჩაგიდებს თავის სახლს თავის საქმისთვის? ესე იგი მართლა უყვარს ხო თავის საქმე, ხო? შეიძლება ესე რომ მოგეწე? შოთა, შენ ხარ კინორეჟისორი, საინტერესო კინოსფეროში ხდება, იმიტომ რომ მე ძალიან მინდა, შემდეგ გოგა პიპინაშოს აქვს კარგი პრობლემები და ძალიან მაინტერესებს სწორედ მისი პრობლემები. აზრ ხელოვნება, მე მგონი პირადი არა, პირადს არ გულისხმობდი რასაკვირველი. კულტურის სამინისტრო მე მგონი უნდა მოერგოს ხელოვნებას და არა ჩვენ უნდა მოვერგოთ მათ, ხო? მე ესე მგონია. არანაირი ინდივიდუალური ისენი არ არის. არის კლიშეები, აუცილებელი. აი მიდიან ახლა ფესტივალებზე, იმიტომ რომ კარგი დაფინანსება ის. მე ვინმეს ახსოვს ეს ფილმები? აი ოსკარზე სწორად ძალიან გამიხარდა რო წავიდნენ, მაგრამ 95 წელს რო წავიდნენ ოსკარზე, ვინმეს ახსოვთ? ახსოვთ შედევრები, ხო, ფარაჯანოვი, ახსოვთ, რომელსაც არც ოსკარზე იყო და არაფერი, ხო? მე მგონი, ამას უნდა მიექცე, ინდივიდუალურობას უნდა მიექცეს ყურადღება. რაღაცა კლიშეებია, ეს არის ხელოვნება, ეს არ არის, ხო? ესე იგი, კინო ახალი ხელოვნება 100 წლის არის კინო, ცოტა მეტის. ესე იგი, მე-17 საუკუნეში რო ჩორნი კვადრატი დაეხატა, ხო? იმის ჩაქოლავდნენ, მაგრამ ის ხო ისტორიაში მანამდე რო ყოფილიყო, მაინც შევიდოდა. თუმცა მერაბ ჭიქაშვილი სულ გადაღებებზეა და სულ რაღაცა. იცით რა შეესაბამება? ოსკარი არის ეხლა უკვე ბიზნესი. ნუ გონიათ რომ ოსკარზე ვინც წავიდა, ის არის დიდი რეჟისორი. ფარაჯანოვი არსად არ წასულა და მე მგონი აპირებს რომ სულიყოს, ხო? ესეთი ინდივიდუალური რეჟისორი საქართველოს არ ყოლია, რომელიც სხვათაშორის 10 რაღაც ქართული წიგნი გამოვიდა, რატო კარგი ფილმები ქართული. ერთი ფილმი არ შეიტანეს ფარაჯანოვის, ჩვენმა კინომცოდნეებმა, ვის ემახსოვრება ის კინომცოდნე 100 წლის მერე და ფარაჯანოვი აპირებს სულიყოს. და მაგეთი ფილმები ქართული რეჟისორები რო იღებენ, უამრავია უცხოეთში ისეთი ფილმები და უკეთეს. ერთი სიტყვით, ჩემი სუბიექტური აზრით, ერთი მოქალაქის აზრით, უნდა დავაფასოთ აი ესეთი ხალხი, როგორც ქეთი დოლიძეა, რომელიც გადადებულია, ხალხს გონია რომ ქეთი, რადგან ესეთი ენერგიულია, რადგან არასოდეს არტირის სულ შემართებულია, რომ კარგად აქვს ცხოვრება. მე თვითონ მომსწრევა, რამდენჯერ გადაუდია ფული, რამდენჯერ როგორ არის საერთოდ სტუმარს იკლებენ თვითონ საჭმელს და სტუმარი რო ჩამოვიდეს და რა დონის სტუმრები, ხო? მე არ ვიცი, აი ბაპატიეთ, მე ძალიან პატივსცემ გიორგაძეს და ყველას, არც ვიცნობ სხვათაშორის არც ერთს, მაგრამ მივაქციოთ ამას ყურადღება, ვის არა, როგორც ადამიანი, არ ვიცი როგორც ადამიანია, ჩვენ ვიმეს კი არ ვიცი, არა უკაცრავად რო ადამიანური ფაქტორი ჩვენ არ ვიცნობ ადამიანი, რადგან ამთავრობის წევრია, მე ამთავრობას უჭერ მხარს, აქედან გამომდინარე ვამბობ, უჭერ ვინ რას აკეთებს თავისი კულტურისთვის და ხალხის? ეს მარტო ამ გიორგაძეს ხო არ არის რა წე ხო რა არა, ეს არის ჩვენი სისტემის ერთ-ერთი, ხო, სისტემა, პოლიტიკური ფიგურა, რომელიც პასუხს აგებს კულტურის სფეროზე. ეს არის მიხეილ გიორგაძე. რა, კეთილს ვაჭე დაუხურეს პერსონა არის კულტურა. წინამთავრობაში დაუხურეს კულტურის პოლიტიკის მწარმოებელი. კარგი, მოდი გოგა პიპინაშვილს მინდა ვკითხო. წინამთავრობაში კეთილს დაუხურეს ფესტივალი საერთოდ, ხო? ანუ მარტო მოდი მარტო ფესტივალზე ნუ გადავიტანთ გადაცემას. სამწუხარო. ზოგადად ვისაუბროთ. გიყვარდეს ესეთი. კულტურა არის ბევრად უფრო დიდი თემა და მოდით ყველა სფეროს შევეხოთ. და ვინც ამბობს და თავსდებს რომ იცის რა არის ნამდვილი ხელოვნება და რა არა, ცოტა კულტურ ხელოვნების ისტორიას გადახედოს. ვაფშე რომ არაფრა თართულიდან და მეერე რომ აღმოჩნდა რომ გენიოსებია. ამიტომ ცოტა ეს ირონია შეიკავონ თავი, ესე იგი
თვითონ უფრო მაღლა აყენებენ თავს, ვიდრე თქვათ სეზანს შეეშალა, რომ ვან გოგი არ იმიჭიერია და უნიჭო უჭიწია. ეს სეზანგურს უნდა. ჩემი აზრი არის ესეთი. ჩემი აზრი არის ესეთი. კულტურის სამინისტრო უნდა დაკომპლექტდეს აუცილებლად. რა თქმა უნდა პროფესიონალი კადრით, აუცილებლად ობიექტური კადრით. კულტურის სამინისტროში უნდა შეწყდეს აი ეს ძველი ნათქვამები რო არის ბიძაშვილ მამიდაშვილ ობანა ეს იმისიანია ეს სამისია ანუ რას გულისხმობ არაობიექტური არის მიხეილ გიორგაძე მიხეილ გიორგაძეს არ ვთლიანად კულტურის სამინისტრო არის არაობიექტური აბსოლუტურად ყველა